ალიკო დუღუში, რომელიც არის ჩვენი შეერაღებული ძალების ნამდვილი გმირი, ჩვენი ომების მონაწილე, ავღანეთის ოპერაციის გმირი, იმიტომ რომ ძალიან მეტად იბრძოდა იქ და დაკარგა ორივე ფეხი და მასზე მევცლად მესაუბრა პრეზიდენტი ობამა, რომელსაც მოინახულა ის საავადმყოფოში. მისი გმირობით აღტაცებული იყო გენერალი პეტრეუსი, რომელიც იყო ამერიკის არმიის მეთაური და ძალიან დიდი ამერიკელი გენერალი. ადმირალი სტავრიდისი რამდენჯერმე მესაუბრა მასზე და მანაც მოინახულა ის საავადმყოფოში ამერიკაში. ერთ სიტყვით ეს არის ქართველი კაცის წარმოუდგენელი გმირობის, თავდადების და განსაკუთრებულობის ნამდვილი სიმბოლო. საქართველოს ესეთი შვილები საუკუნეების განმავლობაში თიძე ჩამოსატვირელი დაბადებია. ეხა ეს კაცი, რომელიც კურნალობდა ამდენი ბოლო თვეები ამერიკაში, ჩამოვიდა საქართველოში და მინდა გაჩვენოთ საცხოვრებს. აგერ მუხათგვერდის სასაფლაოს მიახლოებულ ტერიტორიაზე ის ცოცხალია, ოღონდ ცხოვრობს გარაჟში. და ამის შესახებ მე გავიგე გუშინ ღამე და ეგრევე გამოვეშური აქედან. ეს მიმოაწყდა. ეს მამიდაშვილმა დამახვედრა მისი. ვისი ეს გარი მამიდაშვილი? მამიდაშვილის. ონკაინეს წყალი გაქვს? 4 სექტემბრიდან აქ ხარ. იქ კურნალობის კურსი დამთავრდა უკვე თეა? კიდე გასავლელი გაქვს? იანვრამდე იქნება ეს კურსი. და ვინმე თვითონ სამინისტროს ხელმძღვანელობა შეგეხმიანა ამ საცხოვრებელს? საცხოვრებელზე არა ისე ვიყავ სამინისტროში. რა თუ კაცად გამოიყურებ? პირველად რომ ნახე საავადმყოფოში, მართლა ის იყო, რომ მელაპარაკა ალეკოზე, მაშინ სტავრიდისი ადმირალი. და მე მელაპარაკა ობამა. მელაპარაკა ჯო ბაიდენი, ვიცე-პრეზიდენტი. და თქვენს რომ და ხა რა მიხა პეტრეუსმა სხვა შორის რომ ხა ბევრი დაჭრილი მინახავს მე და ბევრი, მაგრამ ესეთი სულისკვეთების ადამიანი, აქეთ ამხნევს, ექიმებს, დანარჩენ ამერიკელ დაჭერებს, მე ვნახე ალეკოზე ბევრად პრო ნაკლებ მდგომარეობაში ყოფილი ამერიკელები, რომელიც თქვენ სრულიად დათქმულები. და თქვი რომ ეს კაციო არის თქვენი სიამაყეო, რაც მითხრა პეტრეუსმა სტავრიდის მეუღლე. თქვენ სხვა შორის ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი ბაიდენი. ჯერეთი სხვა თუ არაფერი, ალეკო არის ძალიან მაღალი კლასის სამხედრო სპეციალისტი. და თვითონ უნდა რომ წყობში იყოს და საქართველოს შეერაღებულ ძალებს ემსახუროს, ხო ესეა? უზარმაზარი გამოცდილება მიიღო. სიმბოლო ამერიკელებისთვის, საქართველოს ქართველების განბედაობის და ქართველების მაღალი კვალიფიკაციის. იმ ამერიკელებისთვის, რომელიც საქართველოს დაეხმარება ყველა გადამწყვეტ მომენტში და დაგვეხმარება მომავალში. და უბრალოდ მართლა ეხლა იცის შენ პოზიცია ალეკო, ეს არის ნამდვილი გმირი საქართველოს და ნამდვილი სიმბოლო რა უნდა იყოს ქართველი კაცი. გაუტეხელი და შეუპოვარი. ამიტომ ეხლა აი ეს არის ჩვენი ეროვნული სირცხვილი. რომ ალეკო ტუღუში, პოლკოვნიკ ტუღუში, ომების გმირი, საქართველოს სიმბოლო ცხოვრობს გარაჟში, მუხათგვერდის სასაფლაოს გვერდზე. თავმოყარება გვაქვს ჩვენ საერთოდ. და ღირსება და რა ღირსებაზე გველაპარაკ, ღირსებაზე შეიძლება ამის შემდეგ ლაპარაკი ხალხო. ეხლა ველაპარაკ მე ვთხოვ გიგის უგულავას რომ ბინა დაუყოვნებლივ გამოუყონ. კიდე კარგი ეს ბერკეტები მაინც გვაქვს. მაგრამ თავდაცვის სამინისტროს ვავალებ და უბრძანებ რომ ეს კაცი დაასაქმო. დაუყოვნებლივ პროფესიის მიხედვით. 21 კაცია კიდე, ხო, დაჭრილი ძიმეთ. ხო, 21 კაცი არის ამპუტირებული. კი ვიცი. 11 კაცი არის შეხვედრა გერჩიდა. მაგრამ ხო, გარდა იმისა, რომ მისახედია მაღალი კვალიფიკაციის სამხედრო სპეციალისტია, ამის შობლებს ვიცნობ, ძალიან მაგარი ხალხია ასევე, შეხვედრილი ვარ და დედა და ერთად იყავით ამაში? იქ სასწაულს ფული არ გადაიხადეს. რა სასწაულს? ამერიკაში. რომელი სასწაული? ალეკოს არ ეხება ეს 6 კაცი იყო ხო, თუ 7 დაჭრილები ბიჭები, ვინც კურნალობდა. ხო. რამის გამოყარეს სასწაულიდან. სასტუმროში ცხოვრობდა, ვიცი და იქიდან დადიოდა. ხო, აი იმ სასტუმროს ფული $180 გამოყოფილი, 80 ხრიდან თურმე. პრეზიდენტის განებით მე სხვადასხვა განებული ეხებოდა და ულახშობს. ამ პრობლემაა რა, შეექმნა პრობლემა ბიჭებს. სასტუმრო ყრიდან ამიტომ ჩამოსული იყო რომ მოუგოროს პრობლემები იმ ბიჭებს იქ.
მიჭირდა ამ ბიჭებს წაყვანა მინდა ბიჭებს ისე ელექტროპროთეზები იმასაც მე არ მათგება ბატონო პრეზიდენტო ის მარცხენა ფეხი საერთოდ არ არის და თან თუ მდგომარეობა და სხვა ყველა იმის და ვიცი ვიყავი შევხვდიან ამით დროს არ მომადგენლობასაც და ვირდებიან რომ გააკეთებენ რა ხო მაგრამ ახლა გვიდებენ ახლა გაცხოვრებდნენ და სასტუმრო დადოყრიდნენ ჩვენ გბირებს იქიდან გაჩა Komplet ბინის საკითხს ჩვენ ამის უფლებამოსილება გვაქვს გადავწყვიტავთ. დასაქმების საკითხს მოამზადა ჩემი ბრძანების ტექსტი, როგორც უმაღლესი თავარსარდლის, ეს ხალხი ყველა დასაქმდეს და ქრისტიანული ხელფასი მიცენ. და თავდაცვის მინისტრს კაცრად მიუთითეთ, რომ იმ ბიჭებს მიხედონ იქ და ქუჩაში არ გააყრევიონ. ის საქართველოსის თავი გაწირა. სასეინოდ ხო არ იყო ეს ხალხი წასული. და ალიკოს კიდე დაუყოვნებლივ მიცემ თანამდებობა და სამსახური. ეხლა ამერიკაში მაშინ ჩვენი გადაწყვეტილებით ატაშის მოადგილე არის, მაგრამ ეხლა ჭირდება მუდმივ ის რომ მართლა თავის სამხედრო ახალი სამხედრო კადრები გავზადოთ და ამათ მიხედვით ვინც არის. ალიკოს იმ ხელ ავტორიტეტი აქვს ამერიკაში. ხა მე რო არ მომესმინა ჩემი ყურით ყველასგან და მომავალი ოფიცრები უნდა გაიზარდონ ამათი მაგალითებით, ხო? სერჟანტების სკოლა და რა სკოლა ქეთქვა. ამერიკაში არც ესეთ ადამიანს ყველას იყენებენ და ვინმე არავის არასდროს ვერ გადააგდებენ, იმიტომ რას ნიშნავს? არა თუ იყენებენ ევლებიან თავი. აი რა სამშობლოს ყველაზე ძვირფასი რაღაცა აქვს გაწეული, ხო? ალიკოს აქვს გორგასლის სამი ხარისხის ორდენი სხვადასხვა სამხედრო ოპერაციებში გამოჩენილი განსაკუთრებული გმირობისთვის. მაგრამ ეს კაცი არის ჩემთვის ქართული სულის დაუმარცხებლობის სიმბოლო. აი ნახეთ რა მდგომარეობაშია და ერთი საყვედური არ წამოწდენია. ყოველ წამს, ყოველ წუთს იქაც ყველაზე რთულ პირობებში მუდმივად არასდროს არ უწუწუნია თავისაზე ლაპარაკობა საქართველოსთან. ამიტომ ცხენია რომ გარაჟში უნდა გადავწეს საქართველოს გმირს წმინდა გიორგის ორდენი. მაგრამ უნდა გადავწე, იმიტომ რომ სადაც არ უნდა იყოს გმირი არის გმირი. ისინი სასახლეებში ცხოვრობენ და მაინც რჩებიან ცულდაბალ არა ადამიანებად და ეს გმირი გარაჟშიც გმირია და ყველა ავღანეთშიც გმირი იყო, ამერიკაშიც გმირი იყო ობამასთან ერთად და აქაც გმირია ამ გარაჟში. აი ალიკო მინდა გადმოგცე წმინდა გიორგის ორდენი. მსახურებს საქართველოს